თამაშის დროს. ლელო, რა კარგი ადამიანი ხარ, ძალიან დიდი მადლობა. მიხარია. მეც დაულაიქებენ. 800 კომენტ დღეს. დღეს არის ლაივი და ძალიან ნერვიულობ სხვათა შორის. ან მანამდე არ ნერვიულობდი. ლავ გიჟდე, მადლობა, მადლობა ძალიან დიდი. ლორენცოს მე მგონი საკუთარი თავი არ უყვარს, მე კი არა ხალხო. ორიდან ერთ-ერთი. მომეწონა ძალიან შენი ედითები კი. ხო და მეგობრებო, მოკლედ დღეს არის ლაივი, ძალიან გთხოვთ, ეხლაც თუ შეგიძლიათ მიეცით ხმა, არ დაიზაროთ, ძალიან გთხოვთ, მადლობა ძალიან დიდი სვანი. არ დაიზაროთ, ძალიან გთხოვთ, შედით და ყოველ 10 წუთში მიეცით ხმა. თქვენს ფავორიტს. ვერ ჩაგთავთ ბავშვებო. იმედი მაქვს, იმედი მაქვს. აიმე, ძალიან დიდი მადლობა. იმედია ხალხო. აი მე კომენტარებს ვერ ვკითხულ ამას ისე ლელო მადლობა როგორ მოგწე ხმა. მესენჯერში შედით, გესცართ მიწერეთ ჰაუსი რუსთავი 2 და იქ ამოგიგდებთ ხმებს და მადლობა. იქ შეგიძლიათ აირჩიოთ თქვენი ფავორიტი და მისცეთ მას ხმა. შვიდჯერ მოგეცი ხმა, ძალიან დიდი მადლობა. უფრო მეტჯერ მომეცი, უფრო მეტჯერ. პირადი ნახავ. რა ზურა და ჯავახა, არ ვიცი ხალხო, წარმადლობა ძალიან დიდი. ბოსობა არ მინდა ნაღდად გამოცოდვეს ვინ იყო. ნუ იდეაში ხო ხვდები ესე და აქ კიდე ბევრები ესე რო დღეს ლაივია, კი, ლაივია ხალხო. აქ ცოტა ჩამოვასწორებ. მარტო გვანცას აკეთებ. არ ვიცი ხალხო, არავინ არ ვიცით რა მოხდება. დამიმესიჯეთ თუ არ გინდათ რომ მე გავარდე და სხვების არ ვიცი. არა, ესე ორიგინალური. ტელეფონი 30 ჯერ მოგცი ხმა, ვაიმე ძალიან დიდი მადლობა. ვაი, მე ხომ დავარდე. ხო, აი, ამ დაკვარი რაღაც. ძალიან თავისუფლიანი ხარ. მადლობა ძალიან დიდი და მიხარია რომ ხედავთ ამას. ძალიან კარგი ხარ, ლამაზო, მადლობა. აუცილებლად ხმის ლიდერი, იმედია ხალხო, ნერვიულობ. მანამდე არ ვნერვიულობდი. აი აქ რომ მოვედი, ეხლა ცოტა მენერვიულება. შენ უნდა გახდე ხმის ლიდერი, ძალიან ლამაზი ხარ ლელო. არა, არ მომწონს. ჩვენია მარიამ შენ ეკითხა. ხალხო, მე ჩემი პირადი ცხოვრება მაქვს პროექტს იქეთ. ზოგადად. და პროექტში როგორც მამაკაცი, რომელსაც შეიძლება განვიხილავდე ჩემს მეორე ნახევრად, ასეთი არ არის. ერთი მუზა არის აქ. გამარჯობა. სადაა დიანა? აქ არის. შენ მოიგებ ჩვენ შესკენ ვართო, მადლობა ძალიან დიდი. სხვა შორის ჩვენ გვითხრით. ძალიან დიდი მადლობა ბევრჯერ მოგეცი ხმა. გულშემატკივრები ლელოს გულშემატკივრობენ. კი. ჩვენი გულშემატკივრები ზოგი ერთი და იგივეა რა, მართლა ოღონდ. კი. ვის გულშემატკივრობ ლელოს ორმოზას, ლელოს ორმოზას. თქვენი მეგობრობა და ეს ხო. დღეს ლაივი რა ლამაზი ხარ, მადლობა მარიამ. არ მინდა ბოსობა ხალხო, აი არ მინდა, ძალიან რთულია ბოსისთვის რომ აუთსაიდერი დასვა ესე ერთპიროვნული გადაწყვეტილებით და არ მინდა ეგ ნერვიულობა, ისედაც საკმარისი სანერვიულო მაქვს მანდ. აულე, აულე წავიდე ქუთაისზე. ხმის ლიდერი ხდები შენ. ნეტა. როგორ მოგცეთ ხმა მესენჯერში შეხოთ, გესცართ გაგზავნით მესენჯერს ჰაუსი რუსთავი 2-ის მესენჯერში და მიცემთ თქვენს ფავორიტ ადამიანს ხმას. ან დარეკავთ მითითებულ ნომერზე 093 300 300 3. მიყვარხარობა იმე არ ხარ ხალხო. არა, ეხლა რუსთავი 2 შენობაში ვარ. მოდი იმედია მარუს. კი, 11 საათზეა ლაივი. ხო 11-ზეა ლაივი. ვიცინე იმ ვიდეოზე შენ დამიწერე კომენტარი ზურა რო გამოდის. გო! არაბდეს შენ შესახებ არ შეიძლება ჭედავს. დაარეფრეშეთ ან მარიამი აქ არ არის. ეხლა რუსთავი 2 შენობაში. YouTube-ზე იქნება ლაივი, მე მგონი, ხო არის ხოლმე YouTube-ზეც ლაივი. Facebook-ი? Facebook-ზეც არის ლაივი. ჯავახა არ ვიცი, არავინ არ მინახავს ხალხნო. აი ხო მოვედი, თინათინი ვნახე მხოლოდ. ერთი ფენა. ერთით? ეგრე გოცნა ფენ. არავინ ჯერ არ გავარდნილა, 11 საათზეა ლაივი ხალხნო და ერთად ვნახავთ ვინ დატოვეს პროექტს. წარმატებებიო, ძალიან დიდი მადლობა. 11-ზეა. ანუ სიტყვები მერევა, წარმოიდგინეთ როგორ. რა, გენეტიკურად მერე ვიცი ხარ. რა, ზურა და ჯავახა გვაჩვენეთ, არ არიან ეხლა ჩემთან ერთად, თორე გაჩვენებდით. აქ არის მუზა. თინათინი. წარმატებები, მადლობა ანუკი. კონტროლებ რასლა. კი, 18-ის არის. იმდენად იმას ვქენით. ძალიან დიდი მადლობა გულშემატკივრო მთელი გულით, წარმატებული მიყვარხარ, ალამაზი საყვარელ ხარ. მახარებთ ძალიან. კარგი გუხარ ძალიან წარმატებები, ძალიან დიდი მადლობა. ხმებს ვერ გაძლევთ მესენჯერში. ვაიმე ხალხო ალბათ გაჭედა. ხმის ლიდერი ხარ, იმედი მაქვს, იმდენი კომენტარი ვნახე ჩემზე, რომ ლელუ გამოკითხვაში იმედი მაქვს, რომ ზარებზეც აისახება და მესენჯერშიც აისახება. 33. არ მუშაობს მესენჯერი. აი ესე ვკანთ რა კაია. ეგ ცოტა იმას. მაგებს ამოწე, გავუშვი და ეხა ჩაიწერე. არ გეგონოს. ჩავიქცე. ძალიან ცუდად მოექცევით მარიამს. არ ვიცი, ძვირფასო რა, მე ვექცევი ცუდად თუ მარიამი მექცევა ცუდად. შენი ხმა არ დასტურდება, ლელო. ცოტა ხანში ცადეთ ძალიან გთხოვთ რა, ალბათ გაჭედა სავარაუდოდ. კი. რუსთავი 2 შენობაში ვარ, მარიამს ცუდად ექცევით. არა მეგობრებო, მარიამს ცუდად არ ვექცევით, უბრალოდ რო გაგინებს ვიღაცა და თქვენც რო შეგაგინოთ, თქვენც ანალოგიური რეაქცია გექნებათ. მედია გავარდებიო, იმედი მაქვს რომ არა. ის სახლი რეალურად წარმატებები, მადლობა ძალიან დიდი, სახლი რეალურად რაიმე ვერ ზადე. სახლია, კი, შენობაშია. იმედია დაალაგდებითო, იმედი მაქვს. რომ დაბრუნდება, ძალიან დიდი მადლობა. მოდერი მომეო. ყავს მოდერები და არ არიან აქ. აი ლელუ არის აქ და მე ყველაზე ლოგიკური შენ თუ გავარდები აღარ ვყურებ. ესაყოლები ხართ. მარიამზე სიმართლეა ხალხნო არ ვიცი მე არაფერი. მადლობა ძალიან დიდი ანანო, იმედი არ გავარდები, იმედი მაქვს, მიყვარხარ. ელენე. კი. კარგი ყველაზე კარგად ისან. ცუდი რატომ? ლაივი 11 საათზეა დღეს ხალხნო. ლამაზი მადლობა სოფი. სულ ეს პრობლემა როგორ არის ჭედავს მესენჯერი და რა აზრი აქვს ხო, აი არ ვიცი, წინაზე იყო იგივე პრობლემა ხალხნო, არ ვიცი წინაზე. იყო ყოველთვის. მესენჯერი გახდები. იმედია ხალხნო, ზურა და ლელო, მოვაკეთ ლელოს. რამდენი წლის ხარ? 33-ის, აუ როგორ ლამაზი თვალები გაქვს, მადლობა. ლაივი გვაჩვენე ზურა და ლელო ქუთაისი. ესეთი გული გაჩვენა თუ ესეთი? ლელო გული გვაჩვენე. რა გეტყობა 23. ქუთაისელი არ მინახავს ზურა ჯერ. ჰაუსში არ ვარ, რუსთავი 2 შენობაში ვარ. ვაი, ცოტა სულაცი ვარ, ეს გრძელი კაბაა ესეთი. მესენჯერში ხმა როგორ მოგვიცა, ანუ ჰაუსი რუსთავი 2-ზე შეხვალთ, მესენჯერს გახსნით მათ, get started დაწერთ და იქ ამოვარდება უკვე თავისით. მერდი ჯავახა შერიგნენ არა. დაფუნდება მედია, მადლობა. ჰაუს. ხო გადი შეიძლება ვინმე იყოს მოსული თუ არ შეწუხდებიო. ორი კილო და ცოტა ხანში გავახლო, კაი, თუ არ გეწვენება. ანუ ამოძილობის გამჯერა ახლა რო გახვიდე შეიძლება. ვეღარ შემოვიდე ხო? ხო, რიგში ვდგავარ, თმები გამიკეთონ. რო გავიდე შეიძლება აქ აღარ დამხდეს ადგილი. იმაზე ვიძახი რა, ეს სახე მე 13 რა დავრეკე უკვე. გადი მადლობა და რა გამიხდება, თან კაბას როგორ გავუხდა? ჯავახეს ტასაცმელი როგორ მომიხდა? ეგ გუგას ტასაცმელი იყო ხალხნო. ეხლა აქ რაღაცები რო პროსტა ჯავახას ვაკეთებდი. ქვები ან რაღაცა ხო? აქსესუარები ხო ძალიან ლამაზი. რა ქვია შენს მოკას და მეულოცა. დავმალოთ, ხო არ ჩანს. აა როგორ შეჭა? მუზები მანდაც არიან. მუზები ერთ აი მე რა ლამაზად გაქვს თმე. მომიწონა. ძალიან ლამაზია. მარიამი არ არის აქ ლეო მოყარლიზი. ლეო შენ მოხმარება რა მოხმარება და აი საქორწინო ის არის ეს უბრალოდ თუნდაც მარის ფარმი იყო, არა უშავს ლეო, მე გეტყვი მარიამი ჯავახა როგორ წერია, ანუ მინდა რუსთავი არის. პრივეტ, როგორ ხარ? შენირეთში მანახი აბა. კარგად. მოგზავნდა სილამაზე. ძალიან როგორ და ჰაუსი რუსთავი ორის Facebook page-ზე შეყვალთ, Messenger-ს გახსნით, გესთართით და წერ ინგლისურად გაუშვებ და მე ავტომატურად მოგივა არჩევა გვანზე მარიამი ლეო და არჩა. არა, იჭიქი, თორემ მე ვერ ვცდილობ, მქვია უთხარი გთხოვა. დიანა მეც მქვიაო. ავიშუქე. თუმცა ვნახავ. პატარა სარკე დაგვრჩა ხო? კი, და ვინები არა, მე ვარ აუთსაიდერი გვანცა და მარიამი. მოიცა? დღეს არის კი. აუშუქე. შეიფარება ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ლამაზი ხარ, მადლობა. ანუ მადლობა. აი მე მიყვარხართ ძალიან. იქიდან. გიშდები რებს მიწერეთ. აი ესე. აი ესე აქედან გადაიღეს იმით და ეს და მე ესე გავიწევ. მას გაძლევა ძალიან დიდი მადლობა. გილოცავ, სამივე დარჩით, ვერ დავრჩებით ხალხო სამივე, ერთ-ერთი უნდა გავარდეთ. უნდა ახალ წელს არავინ არ გაუშვა. ახლა ჯავახა და მარია, ლელო ქმნის ლიდერი, მარიამ პროექტის გორწა სახლში. ხო, ძალიან ლამაზია. მიხარი ძალიან. უგო გივიკოს შემიკითხა ისო ამ კაბებსო ფირაობთ. მეგობრებო, ცოტა ესე დავდებ, ხო? კითხვა. ესე დავდებ, ხო? შეიძლება ცოტა ვერ წავიკითხო თქვენ ისინი, მაგრამ გეჭორავებით რაღაცებს. ეს მოიხსნა? ხო არა. აჰა, გიგინა ამაზე დადე თუ გინდა. ეგ არა, აი აქ დადე და აი ესე გავაკეთე. თვითონ. აი იყოს ესე ვიზარდ. აი. ძალიან მიყვარხარ. ეს გასწორებული გაგიხლათ მაგრამ. არა, დილით დაავიბანე და გავიშრე და წავშრე რაღაცები და ხო ეგ არის. რა ლამაზი ხარ, მადლობა. სულ ანათებო. მადლობა ძალიან დიდი. შენ და მუზეუმზე ვაფრენ. აა თქვენ გენაცვალეთ. გიშდებიო ძალიან დიდი მადლობა. მე შეხმა მოგეც. აი უღრმესი მადლობა აბსოლუტურად ყველას ხალხმა, ვინც კი ერთი არ დაიზარეთ და ერთი SMS-ი ან ზარი ან მესენჯერში გამოუშვით. აი უღრმესი მადლობა მართლა ყველას. იმიტომ რომ ეს ლაივი რაღაცნაირად ჩემთვის მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ ისეთ ადამიანებთან ვზივარ სკამზე, რომლებმაც აუ ლაქი აუცილებელია. აი. ისეთ ადამიანებთან ერთად ვხედავ აუთსაიდერის სკამზე, რომელმაც მე დამსვეს აუთსაიდერის სკამზე, ასე რომ მნიშვნელოვანია ძალიან ჩემთვის ახლა ეს ლაივი. და მადლობა ყველაფრისთვის, მხარდაჭერისთვის, კომენტარებისთვის, აქ რასაც მიწერთ, რომ წერთ ლელუ სულ Facebook-ზე მხვდება ხოლმე გამოკითხვებში. უღრმესი მადლობა მართლა ძალიან დიდი. და ჩვენ თუ რამეს ვაკეთებთ, კი ვცხოვრობთ, ეს არის რეალობა, მაგრამ რამეს თუ ვხიარულობთ, ჩვენს გვსიამოვნებს, მაგრამ ამ ყველაფერს ვაკეთებთ იმის, რომ თქვენც ისიამოვნოთ ჩვენთან ერთად და გვიყუროთ და პოზიტივი მიიღოთ. ძალიან დიდი მადლობა. იცი რა, ის რაც შენ გინდა. ხო. ნახე, ჯერ ხო მე შენი ტელეფონი. ჩემი. იქ. აი, ჩემთან ნახე, აი ესეთია რა. ხო, მაგრამ ნახე, ეს შენი თმა არის ისეთი, რომ ნუ ლაკის გარეშე ხო ჯერ არ გამოვა. ხო. ეგეთი რაღაცა. თან ეგ არის იმენა ფოტოსესიისთვის, ესე არ დარჩება. ხო. აი, მე რა გავაკეთო? სხვა რა მოვიფიქრო. რა მოვიფიქრო ეხლა მე? ეგ რო ლაკის გარეშე. თან ეგ არის იმენა კადრისთვის ამბობ. ხო. გადაიღო. რა გავაკეთო მიხარი? აი მე ამ კაბას როგორ ის მოუხდება ეხლა? უცბად. Pinterest-ი გააქვს? ოკეი. მიდი თუ გინდა ნახება ჩაწერე. ხო. გაშლილი მინდა ევაჭრო, იმიტომ რომ ეს მხრებზე ლამაზად მინდა რომ იყოს და მუზა გაიჩინა. ხო. მოდი ამ დაგვარ აქ შევიდეთ და ამომიყრის დაახლოებით გაშლილ თმებზე. ეს არ მინდა. ვიცი რა ვქნა? რა აბა? ესეთი არ მინდა რომ იყოს, ანუ დატავ ღომი. ცოტა ბევრი არა რა, ერთიანად აი ეს. ხო. აი ესე ოღონდ შენი სიგრძის მიხედვით. ხო. და ცოტა ზემოდან დავიწყოთ. ცოტა ზემოდან, ხო. კაი, გავაკეთოთ ეგრე მაშინ. ხალხა ვერ გაგცემთ ყურადღებას, ერთი წამით ვარცხნილობა უნდა შევარჩიო, რაც თქვენ და შერჩეული ის არ გამოდის. ეხლა აი, ბუნებრივად ეგრე გავაკეთოთ და ავჩეჩოთ რა, აი რაღაცა ისე რო იყოს. დალაგებული არ გინდა? არა, დალაგებული იყოს. დალაგებული. ხო, დალაგებული ჯობია. მეგობრებო, ხომ გითხარით წინაზე, რომ ლაივზე ვისაც მოგიდება დასწრება, რა თქმა უნდა 18 წლის ზემოთ. 16-ის. 18-ისო მითხრეს. მე 16-ის მითხრეს. მართლა? თავი პირადობა 16 წლის ხარ პირადობა ხო გაქვს? კი. კი გვაქვს. ხო და აი პირადობა. ხო, 16 წლის ზემოთ მომწერეთ ხოლმე ვის გინდათ რომ დაესწროთ. წარმატებები, მადლობა ძალიან დიდი. ლელო, გამარჯობა. ხო, მოგეცია უღრმესი მადლობა ხალხო, ძალიან დიდი მადლობა. მიხარია, რომ ჩემი დარჩენა ამდენ ადამიანს უნდა ამ პროექტში, ესე იგი სწორად ვაკეთებ რაღაცაებს. ლელო მეყვარხარ. რა ხმა მოგეცია, ძალიან დიდი მადლობა. დღეს არის ლაივ შოუ 11 საათზე, მეგობრებო, და იქნება ძალიან შესაძლოა ხმაურიანიც კი, ვიდრე სხვა ლაივები. ლელო უნდა დარჩე და მესიჯეთ მეგობრებო და მესიჯეთ რომ დარჩე. მე თქვენს გარეშე აქ ვერაფერს ვერ ვისავ. თქვენ თუ არ დამიმესიჯებთ, მე ვერ დავრჩები, ასე რომ წარმატებები ლელო, ძალიან დიდი მადლობა, მოგეცი ხმაო. დიდი მადლობა ხალხნო. ხარ. ხმა უნდა მომცე ან დამირეკო ანუ ნომერზე 0933333 ან მესენჯერში ჰაუსი რუსთავი ორზე შეხვალთ და იქ მესენჯერში გადახვალთ და get starts გააგზავნით და ავტომატურად მოგივათ მონაწილეები და არჩევთ თქვენს ფავორიტს. მსახურებ მეტი საქმე არ მაქვს, კი ბატონო. Ups. Hello. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ ყვავილები ხართ დები. სმოკინგიანი, სიმპათიური. მე რა ქნება ხო გაკოცე. ახლავეთ. როგორ ხარ ბანტო? ფანტასტიკურად. ენერგიით სავსე. შენ რა გაქარდიელი? მე აქეთ რომ მოვდიოდი ცოტა ნერვიულობა. ძალიან კარგად უნდა იყო, იმიტომ რომ დღეს რაც წავიკითხე და დღეს რაც ვნახე და დღეს რაც ლაივებში გავედი და ხე რასაც ქომაგობს და რა ვიმე. ეს ხოლო ეს ლაივში არ ჩამოსულა აქ თორე ყველა ტელევიზორში. So don't worry, just be happy. Just enjoy your time. მე არ დავიბნები და სათქმას ვიტყვი. ნახე. რა გასაბნელი. არაფერი შესათხზავი არ გაქვს, როგორც წაიყვანე. ხო, ერთი ეგ არის რა, რომ ანუ ესეც შესათხზავი აქვს მარტივია. იმას არც პრიჩოს გაუშველეს, არც კაბა და არც მეიკაპი. ეგ არის სამწუხაროდ. ლაივში ვარ. შენ just ისაუბრე ისე როგორც ლაპარაკი. მაგიტომაც ხარ ესმის ლიდერი. ეგ გამოგდის. ლაპარაკი შენია. შენი ძლიერი კუთხე. მუზები სად არიან? მუზა ერთი აქ არის. ეს ლაივში ხარ ეხლა? ლაივში ვიტყვი. Oh my god. რა სიძახით ხართ და ეხლა მე ცოტა ვემზადები ეხლა და დღეს ყველაზე მთავარი რაც არ უნდა გავიზდეთ, რომ აუცილებლად სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ, იმიტომ კი არა ეხლა ჩვენ ვართ კაცში, ნუ ახლა ადამიანებო, ვიცით რა არის, რას ვამბობ დღეს მთელი დღე ლაივზე რაც ვერ გასული. დღეს თუ ჩვენ გვჭირდება თქვენი დახმარება, სწორი გადაწყვეტილებაში უნდა გეხმაროთ, თუ თქვენ მიიღოთ სწორი გადაწყვეტილება. ხვალდაზე ცხოვრება ისეთი ბუმერანგივით არის, რომ დარწმუნებული ვარ თქვენს დაგჭირდება ჩვენი კომაგობა, ჩვენი დახმარება, ასე რომ არ გაჩერდეთ, ძალიან გთხოვთ და ჩვენ ვიღებთ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას. მე მჯერა, რომ ადამიანების მხარეს იქნება და ეს არის ის ადამიანი. ჩვენ ანუ მე პირადად ჰაუსი ლევის გარეშე არ წარმომიდგენია და მართლა ყველას გამართლება არის, მარტო ჩემი კი არა, ზოგადად ყველა მონაწილის, რომ არა ლელუს აქტიურობა და ლელუს სწორი არგუმენტირებული კომენტარები ჩვენ ამ სიმართლეს ბევრს ვერ დავამტკიცებდით და დღეს ლაივზე ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი აქტიურობა და ძალიან გთხოვთ სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ და თქვენი ენერგია, თქვენი პოზიტივი, იმიტომ რომ ცუდის დაწერა სჯობია საერთოდ არ დაწეროთ, იმიტომ რომ ისიც გახსოვდეთ, რომ ეს ყველაფერი თქვენ დაგიბრუნდებათ უკან, ჩვენ ვერაფერს ვერ დაგვაკლებთ მაგით, უბრალოდ თუ კარგი არ გემეტება დღეს ლელუსთვის, არც არაფერი არ დაწეროთ, თორე life is bitch. რო იტყვიან ეგეთია რა და ყველას ძალიან დიდი მადლობა წინასწარ, მე მჯერა, რომ თქვენ სწორ გადაწყვეტილებას ხებულობთ, არავის არ ვაკრინებთ, არავის არ ვჭორავთ, ყველას წარმატებები, მაგრამ ჩვენ გვინდა წარმატებები გვიცოთ სიკეთის კეთებაში და ეს ადამიანებს ჭირდებათ რა. Just do it, okay? ბევრი ხმა ლელუს, ლელუ რჩება პროექტში. ჩვენ დღეს ვართ SMS ლიდერები. დღეს ჩვენ ვართ SMS ლიდერები, that's all. Okay? ლელუ, ლელუ, ლელუ. შემოგელვეთ. არ წახვიდე, არ დამტოვო შენ. ამ სილამაზეს დაგიბრუნებთ უკვე ყველაფერია. So, გიბრუნებთ ლელუს და ასე რომ თქვენი ენერგია, თქვენი კომენტარები ძალიან მნიშვნელოვანია და ენას კბილი დააჭირეთ ძალიან გთხოვთ რა. სანამ რამეს იტყვით, თქვენი ლამაზი ბაგეებიდან და უკვირდით. მიდი, всё აქ ვარ. წარმატებები. მე მადლობა მესაბა. მიდი, რამე გინდა? არა. всё, სუპერ. რამე დეიკიული აქ ვართ. ხედავთ, როგორ გულშემარ ხო? დეიხი უკან, არა, დეიხია უკან. დეიხია. ხო, რაღაცნაირად ეუბნება. ძალიან. ბონდო მიყვარხარ. ბონდო მიყვარხარ რომ დაუწერეს. მიყვარს და რა ვქნა. ძალიან საყვარელია ძალიან. აჭარა ხალხი real მიყვარხარ. აბა რა წარმატებები, მადლობა ძალიან დიდი. გული. დღეს არის ლაივი, დიახ. გაიკეთე? არა, უბრალოდ დავიბანე და დავფიქსირე. არ გინდა მე რა თქმა? მინდა ხო რა მე ის. მარი არ არის აქ. დიდი მადლობა ხმა. როგორ მოგცე ხალხნო შედით. ჰაუსი რუსთავი ორზე, გახსენეთ მესენჯერი. მესენჯერში მიწერეთ get started და შემდეგ ამოგიგდებთ მონაწილეებს და იქ მისცემთ ხმას, ვისაც გინდათ. ან დარეკეთ ნომერზე 093 333. როგორ ახარ? თავად. კარგად. თქვენ როგორ ხართ? ლაივებში რო შეგვიყვები ხოლმე. ხო, ვაიმე. იტყვებ. არ მახსოვს როდის იყო კიდე ესე. ფინაზე. აა, ესე იყო? ცოტა მოკეთიც ქნა მგონი. აი რა უშავს. მითხარით ხალხო რაღაცას გეტყვიათ დამიწერეთ. მიყვარხარ ცოტა ესე გავიმართებით რა. ქონებია გამომიჩნდეს. რუსთავი ორში ვართ. კი, რუსთავი ორში. ლაივი დაიწყება 11 საათზე და გვიყურეთ. ილია, მადლობა. ეს კამერა რო შემოვატყეო და ხელში დაგიჭიროთ და უკეთესად დავინახო რას მიწერთ. კარგი იქნებოდა, უბრალოდ როგორ შემოვატრიალო ხალხნო მიშველეთ. ავჭერდა დავბრუნდი. როგორ შემოვეტო დღეს ლაივია? კი გოგონებო, დღეს ლაივია. ბავშვებო, მე ვეძები ხო რომ კამერა შემოვატრიალო, მაგრამ ვერ მივხვდი საერთოდ როგორ უნდა შემოვატრიალო კამერა, ეს რა არის? არა, მადლობა ძალიან დიდი. კი, არ შერიგებულა. მიყვარხარ სიგი შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. ლელო ბათუმი მაქვართ, ლელო შენს კერვა მთელი ბათუმი არ შეგეშინდეს, მოიგებ შენ. ძალიან დიდი მადლობა. უნდა დარჩე იქ, სადაც შენი ადგილია, ჯერა რომ შენ ისევ იქნები გამარჯვებული. ძალიან ვაიმე, ეს რაღაცებს რომ მიწერენ ძალიან მეტირება ეხლა. საიდან შემოვაბრუნო ხომ ერთ კამერა როგორ შემოვატრიალო? არ არის, ეს აქ უკვე ვიყავი. ხო. ეს რა არც ეს არ არის. ეს რა არის? არც ეს არ არის, აქ რაც არ არის. რავი, არ არის. არავინ არ იცით კამერა როგორ შეიძლება შევატრიალო ხალხნო? ესე რომ დაადგაბო. აი იყოს ეს. იმაჯოს ეს დედოფალი, დიანა წერან გავიდა. მადლობა ძალიან დიდი გული. საკეთეს ხარ ლელო, მიზავი შენ ყველაზე ლამაზი, იმაჯობ ეს დედოფალი. აი მე იმედი მაქვს ხალხნო, 3 წერტილი იქნება. ამ შაბათს ხმა როგორ მოგცეო? 0900 არა 0900 300 300 3 300 ნერვიულობ. აი წინა დღეებში საერთოდ არ ნერვიულობდი ხალხო, ანუ კარგია ვისთანაც ვარ, იმასთან რომ ვზივარ, იმიტომ რომ მაგ ადამიანებმა დამსვეს ჩემი არგუმენტების გამო მაქვს კამზე და ამიტომ არ ნერვიულობდი, მაგრამ ეხლა უკვე ხომ, ანუ რომ მოვედი აქ და ლაივი რაღაცა ზოგადად ყველა ლაივზე ნერვიულობ ხოლმე და ეხლაც რაღაც უფრო იმატა ნერვიულობა. არის ლამაზი ხარ, მადლობა. ლაივისთვის ვემზადები. მესენჯერში უფასოა. ბუსი ვინ არის ახლა? ქუთაისი. ქუთაისი? კი, არ ვიცი ჯავახა სად არის. შალამი. 11 საათზეა ლაივი. როგორც უნდა. თუ არავინ არ აკავს, ვიქნები შემდეგი. ანუ თან შემოვიდე. მადლობა ძალიან დიდი. აბა რა წარმატებები, აბა შენ იცი. მადლობა. ეს ხმის ლიდერი გახდები. იმედია. ჯავახა არ არის აქ. გეცარდით, გააგზავნე პირველი შენ და მერე ავტომატურად მოგივა ასარჩევი. ჩვენი ისინი. ბაი დაგეწვა ხელი? ეს ხმის ლიდერი იქნები ხალხო, იმედია. ყველა მაგას მეუბნებით კომენტარებშია, მაგრამ თან აქ ხართ ეხა 1000 კაცი. გადადით, წადით ჩემი ლაივიდან და მომესით ხმა. ხმა მოგეცე, ძალიან დიდი მადლობა. გავაგზავნე და არა მოყარაო. აუ კიდევ ერთხელ ცადე. 1:15 წუთი მინდა. გაგვიანებთ და? მოიცა ეს. კაი. კაი. მადლობა. ლელო. მოგეცი ტელეფონის ნომრით და მოგივიდა. კი, ანუ იმ ნომერზე თუ დარეკე, რაც ჩემს ფოტოზე არის, იქ მივიდო და შენი ხმა და ძალიან დიდი მადლობა. ლორენცო წეღანი იყო აქ და გავიდა. წარმატება მისურვა. გაჩვენებ. 33. და მოიგო 09 და რა 0 9 მოიცადეთ ერთ წამით. აუ ატვირთეთ რა, მოდი. არ მახსოვს. 303-ით მთავრდება ჩემი ხალხნო. 0900 09003 300 303. 0900 300 არა ხალხნო, ეგ სხვა არის, სხვის იმას აძლევთ ხმას და არა ჩემს ეს. ჩემი მთავრდება 303-ით ბოლოში. აი ლელუ მატვირთა, მადლობა ლელუ. მადლობა 28-ის მეგონეო. გაურეკეთ ლელუს. ჰაი. რა მომწერე მილიონჯერ მითხარი, ძალიან ბევრი კომენტარი როა, შეიძლება თქვენი კომენტარები გამეკარგოს და არ გეწყინოთ. ლელუ დღეს ვიმარჯვებთ, იმედია თინათინ, იმედი მოქვს ძალიან დიდი თქვენი და ყველასი იმ ადამიანების, ვინც გვერდში დამიდგა, ჩემი მეგობრები, ახლობლები, ძალიან ყველას დიდი მადლობა. დღეს ლიდერი ხარ, იმედია. მადლობა. ანუ ყველას რო გონია ახლა, რომ ანუ ამდენი ხალხი მიწერს და რაღაცა და Facebook-ზეც ძალიან აქტიურობაა და ამ დროს მე რო გავარდე ახლა. ძალიან ცუდი იქნება. მესენჯერში ხმარ რომ მოგცე და არ მოსულა რომ ავირჩიო. კიდევ ერთხელ ცადე. ანუ მესენჯერს რო გახსნი ჰაუსი რუსთავი ორს. გეცთართით დაწერე, გავუშვი და მერე მოვა ის და მერე უნდა აირჩიო ჩემი ფოტო. თმის აღებავი არ ვიცი მეგობრებო, იმიტომ რომ ვიყო სალონში. სალონში ვიღებავ და ის ვიცი რომ GF-ის საღებავით მიღებავენ მხოლოდ. შუაში, ანუ როგორ შუაში იყოს კი. კი. ვერ ჩაგთავთ. უბრალოება ვერ ჩაგთავთ, ნუ მიგზავნით. რამელია? ხო, რაღაც ეგეთია. ლაივი რო დაიწყება გულს გვაჩვენებ, ესე არ შეგვიძლია, არ შემიძლია, ხა ხომ ნერვიულობ და ეს გული გამახსენდება. 8-1. არ ვიცი ხო რა. 0-0. აი? GF-ის. ალბათ ჩემი აზრით. 11-ზეა ლაივი. ლოშეს კი ვარ. აგამერ, მადლობა. უფალი მოწმე 10 ლარი იქნება, ჩამირიცხოთ, გეხვეწებით, ჩაურიცხეთ, რა ვიცი, ისეც გაქვთ ახლა. ბევრია ჩემი წიტყვა რა ობექში, მაგარი ქალი იქნებოდა. ვაიმე, მე არ მიჭამია და ჩემი მუცელი გორორედებს. ისე ცოტა ხანი გვაქვს დრო გარეთ, რომ აი ვერაფერს ვერ ვასწრებ. აი მე როგორ დაპატარავდა ხმები? ჩამოგვაწმინდა, ჩამოიშლება. შენ რო გავარდე, აღარ ვუყურებო თამარი, ვაიმე. რა საყვარლები ხართ, ძალიან დიდი მადლობა ხალხო ამ ხარდაჭერისთვის. აი უღრმესი, მაგრამ სწრაფი ვარ. უღრმესი მადლობა. როგორ მოგცე ხმა? Facebook-ზე ჰაოსი რუსთავი ორზე შედით, მესენჯერში გახსნით და გააგზავნეთ get started დაწერეთ და გაუშვით და მერე ავტომატურად მოგივათ ჩვენი ფოტოები, ვისაც გინდათ რომ ხმა მისცეთ. ლელდელე მიყვახარ ხმის ლიდერი. მადლობა ძალიან დიდი. მე ციკლაური ვარო, ნანიცი, ძალიან კაია. კი, get started და გაუშვით ჯერ და მერე ავტომატურად მოგივათ იქიდან პასუხი ჩვენი ფოტოები აუთსაიდერებს და იქიდან უნდა არჩიოთ და მისცეთ ხმა თქვენს რჩეულს. 11 საათზე იწყება. მიყვარხარ ბაბიტო, მე რითი იღებავ. GF-ის საღებავია მეგობრებო, მაგრამ ნომერი არ ვიცი, იმიტომ რომ სალონში ვიღებავ, არ მალავ, არ ვიცი, მაგრამ რომ მივალ შესაღებად ვიკითხავ და მეცოდინება და გეტყვით ხოლმე. თბილისიდან. არა, შაბათს არ არის, პარასკევს არის 11 საათზე ლაივი. რაღაც ვიდეოები ვნახე, თუ არ დავალაიქე და რეპოსტი არ გავუკეთე, ესე იგი არ მინახავს და ჩამიგდე. კიდე მიწერე. ან დამირეკეთ ნომერზე, მეგობრებო. 0900 093 300 303. всё, გასწორდა, რა კარგია. არა, უფასოა. მესენჯერი უფასოა. წარმატებები, მადლობა ძალიან დიდი, სამართლიანი ხარ, მადლობა ძალიან დიდი. რა დავრეკო, ვინ მიპასუხებს? არავინ არ გიპასუხებს, უბრალოდ დაფიქსირდება ზარი. მე გიპასუხებ, დამირეკე. დარეკე, დარეკე. სამუშაო შეთანხმებას მადლობა. დღეს კი, დღეს არის. რა გავარდე 70%. ხმის ლიდერი ხარ, დაიმახსოვრე, იმედია, მეგობრებო. 52. ნომერზე რომ იმაზე, სტორიზე? არა, არაფერი არ მინახავს, არ ვიცი. მე ჩამიგდეს გამოკითხვა და 54% იყო. ვიცი, დავარეკინე ახლობლებს, რომ ერთი ლელოს დამისიჯ. ხო, წითელი დროშა მე მივეციო, ხო, და დაარეკინე ახლობლებს. წითელი დროშა რომ მოგეცე, იმას არ ნიშნავს, რომ პროექტიდან გახო. ჯერ. მადლობა მაშინ თუ დაარეკინე. ზრუნავ ადამიანებს. აჰა. თან ნერვებს უშლის, თან ზრუნავს, მაგარია. მე ტოქსიკ რა. მადლობა ძალიან. თავს რო ტოქსიკ აი. დაბადების დღე კი როგორ არ შეიძლება ჩემ მეგობარს ანასტასია ღონღაძე ქვია. ანასტასია ღონღაძე გილოცავ დაბადების დღეს. ბედნიერი გოგო გაიზარდე. ეხლა ისე დაგიტოვე. გაზიარება იქნება, აუცილებლად წავაყრით მე და ლელუ აქ საგრემიეროში. მოგეცი ხმა, მადლობა ძალიან დიდი ლელუ. არ მიხსოვს. ჩემი ოჯახიდან ყველა ხმა მოგცეთ, ძალიან დიდი მადლობა. იმედია. მისჯერში როგორ მიცე ხმა, ჰაუსი რუსთავი ორზე შეხვალთ, არა უშავს, მაგრამ შენ გაკეთე შენი საქმე, ვიცი. ჰაუსი რუსთავი ორზე შეხვალთ, მესენჯერს გახსნით, ანუ მიწერთ get started და შემდეგ სამივე მონაწილის სურათებს გამოგიგზავნიან და თქვენ არჩევთ თქვენს ფავორიტს. მე შენ გადლახავს ძალიან დიდი ორჯერ დავრეკე ნომერზეო, ძალიან დიდი მადლობა თამარ, ძალიან დიდი მადლობა. რა მადლობა ხო. ინტერნეტის შარხვები კიდე დამოვიწყე. აი მე ვერ ასწრებ რა მცირე. ეს გოგო ყველაზე მეტად მომწონს, ძალიან დიდი მადლობა შენ. აჰა, ის ორი, ის ემზადებიან აუთსაიდერები. მე შეში ვერ, მაგრამ ნომერზე დაგირეკეთ, ძალიან დიდი მადლობა ანიტა. Get start. კი, ერთად დაწერე უბრალოდ get started. ესე დაწერე, ხო? და მოსე ყველაზე ხარ, ძალიან დიდი მადლობა ლელუ იგეს, იმედია, კაპა გვანახე. აი ხო ცუდად ძივარ მე კონკრეტულ რაღაცა. ასე როგორ გაჩვენ? სარკული დღე. მართლა? ხო და კაი რაღაცებზე უნდა ვიფიქროთ, რომ აი კაი რაღაცებზე ვიფიქრებ ეხლა. მე გავხდები ხრის ლიდერი. და გამარჯვებული. ხო და ხალხი ცუდი კომენტარებს აღარ დამიწერს. ამ ამებზე ვიფიქრებ, კოსმოსში გაუშვებ, ცუდი კომენტარები აღარ დამიწერენ. მოგეცი ხმა, ძალიან დიდი მადლობა ლელო იგებს. სალამი, სალამი. მადლობა. გამარჯობა. ორი მუზა ემზადება. შენ ხარ ჩემი ხმა, მადლობა. ლამაზი გოგო, წარმატებული რუსთავი ორის. მიწერო გესთათით, კი, ჰაუსი რუსთავი ორი. მხოლოდ რუსთავი ორს არა, ჰაუსი რუსთავი ორი. ჰაუსი დაბლატირე რუსთავი ორი, მე მგონი ესაა რუსთავი და ორიანი ციფრი. აი ესეთი ლამაზი გახასიათებს ეგეც იქ, ძალიან დიდი მადლობა. რომელი კონტური გისვიაო? ეს არის შარლოტა თილბერის ნუდი. აი მე როგორ მშია ღმერთო, ვერასოდეს ვერ ვასწრებ ჭამას. იქ რო დამიწყოს ახლა ესე ღრუტუნი კუჭის სასაშნელო იქნება. როგორ მოხდა ხმა? დარეკეთ მოცემულ ნომერზე. მე მგონა რომ აღარ აი აპინებთ ხო? 09 093 300 303. და მესენჯერში უფასოა მეგობრებო ხმის მიცემა. იმდენი ხმა მოგეცი აღარ მადლობა ძალიან დიდი. ეხლა იქ მითხარი შენ. ერთი წუთი დაბრუნდი აქ. ხო. გინდა რომ ერთი მხარე იყოს წინ ან რამე? აუ კი, და ერთი ცოტა ისე და მაგრამ ჩელკაც რომ მინდა რომ იყოს. ხო და ნახე. ცოტა. აი შენ პოპა გინდა იყოს ესე როგორც ატარებ? ხო, ანუ აბა გვერდზე გადასაქმნათ? ერთი წუთი. არ ჩოკამერჩევნია. ერთი წუთი თუ არ მოგეწონა. ესეთი რაღაცა ხო არ გინდა? მე რა უნდა გაიკეთო? არა, არ მინდა ჩოკამერჩა. შენ მაშინ ჩამოვასწორებ. ხო. პატა მე რას ვფიქრობ, იცი? კი. ხადი ერთი დამატება აღარაა შესაძლებელი. არა, ვერა. ეს წინ ვერ გადმოვყრით ხო ამას? ოკეი. ხო. რამდენ ხანში მითხარი? ერთი 5 წუთი მინდა რა. კარგი. აუ, ჯერ ქუსლებს არ ჩავიცმე, ხო? არ გინდა ქუსლები, არ გინდა. მე ჩაიცვი. იქ წავიღებ, იქ წამოვიღებ. ის უნდა ჩავასხა ფერი რაღაცა. ხო, ჩას. ბარე. მიდი, ბიჭები მოვიდნენ, მიდი მაკიაჟზე. და მე ეგრევე ჩემთან შევკავო. ცოტა მოგავა. მე მაკიაჟი მაქვს ცოტა შესასწორებელი. შენ გაიკეთე მე? არა. მაკიაჟი არ გაუკეთებია. აბა შესასწორებელია. მე გავიკეთე ჩემი. აა, გავიგე. ხო და მიმატებს ხოლმე. შენ ხო არ შეგწირდა? არა. ჰაერი არ იყო. არა, ხო, ჰაერი არ იყო. დედა ლელუ რა უარი პატრონალი ვითახა? აბა. შვენიერი. Too much ხო არ არის? არა, too much კი არა, ძალიან much ვერ ვიტან too much. არა. კაია. ხო, აი ესეთი. იცი რა, ჩოლკა სულ ჩამოყრილი რატო გაქვს? ხო, აი არა. რა მე კომფორტულად ვაპროს. აი ერთხელ იმას გექნა რა. უთხარი ახლა, მაგრამ იმიტომ რომ ანუ მე არ მაქვს წარბები, ხალხო წარბებს არ ვიღებ, პირიქით რაღაცებს ვამატებ ხოლმე ვიხატავ რა და აი ძალიან ისე რო არ არის კარგად აი ხოლმე. მე მგონია რომ ბევრად კაი იქნება უჩოლკოთ. აი რაღაცა რა, ცათ უჩოლკობა არა, მაგრამ აი ოდნავი ესა რა რო შემოდიოდეს. რაღაცა ნაწილი. აა იქ ისა ვართ, ლაივში ვართ ამავდროულად და ხო, დამავიწყდა. არავინ არ მოფრთხილებს ამის შესახებ. რო შემოსულიყავი. რამდენი? რამე კონკრეტული მეთქვა, მაინტერესებს. და მითხრა. აი მე ძალიან გიხდება ესე. ესე ხო არ გადავწიოთ თუ იყოს. აი, ოღონდ აქედან უფრო. აქედან? აი ნახე, რაღაცა აი აქედან ესე. არა. აი ეგრე. ვიცი? აი ესე ჯობია. თუ გამოვა. ჯერ ვნახოთ. ოღონდ აი ესე მინდა რომ აი ესე მინდა რომ იყოს, ნახე. თუ გამოვა თუ რაღაც ლაკით. და დაგიმაგრებ აქ რაღაცებს. სანამ შეხვალ ეთერში. ხო არა. მე მგონი არა. მე მგონი ესე ეგ ჯობია. ჩამოიყრება ისევ და აი, იყოს რა, რაც ვარ, ის იყოს. ჩამოვარცხნილი ხო ატო? ხო. ისე რომ ამ პეჩოსკას მოვახდეს. ოკეი. კაი. და იცი რას ვიძახდი? ესე ხო არ კი, გავაკეთებ? კი, ერთი მხარე. ხო. მაგას გეუბნებოდი წეღან რომ არ დავამტკნე. ერთი წუთი. აუ ძალიან გიხდება. აი აქ. კი, და ეს აუ აქ რო შესარავი მაქვს. ჩემი ლამაზი და ყველაფერი ხო. აი ესე. ხო. ეს იყოს აქ ეს. აბა ჩამოუშვერ წამი. აი, ჯობია ეს ესე. მე ვარცხნილობასთავით გეკა. აი ხო, ოღონდ ესე და ეს გავაკეთეთ ხო? კაი, როგორც გავაკეთეთ? რაღაცა ცივა ორპირია ხალხო. მოდი. ყურთან ხო არ შემაწუხებს რაღაც ყურზე მომედება. არა. ჩავამოქებ ამოგედება ის. თუ შეგაწუხებს აქ ქვემოთ ხარ. არა, რეპეტიციის მერე რო გამოხო. აბა რა საბჭოდი ჩემო ძვირფასო? აი ახლა ამას ჩაუმაგრებ და ვსო. კარგი. აი აქ რო გამოწეულია ეს. გამოწეულია ძალიან? აი, კიდევ ესე რო ვფიქრობ, რომ იყოს, ცოტა ისე მინდოდა და გამოწეული? ხო. თავის ფორმასთან მთლიანობაში. აბა ერთი წუთი. ხო არ ვქნათ ცოტა. ხო და ეგ ეგრე უნდა იყოს, ხო? ეს წინ უნდა იყოს. აი ეს რო ჩავსვათ. ეგ უნდა ჩავსვათ. ეს ამბობ. მადლობა ძალიან ოქროს ხელები გაქვს. კაია. კაი. всё? всё. აი დამჭირდება ახლა იმაზე. მოდი დაჯექი. ახლა ვფიქრობ რაღაცა მოგაფარო მანდ. კაი, დაიდი მაინც რაღაცა შავი მოცია და. კიდევ გავისტე. ეს უნდა მოგაფარო. მეგობრებო, ერთი წამით. ერთი წუთა, ერთი წუთა. ეს შენ უნდა დაგდოთ აქ. ყავის ვერ პიჯაკი გიჩენია. არა, პიჯაკი არ არის. თვალებს გავიტანე ხო? შენი ზედა ხო მე მგონი? არა. თუ არა შავი. ის შავი არ არის შენი? ზედა. ისევ რო გავიტანე. არის ნერვიულობა, ლელოს ანერვიულო არაფერი არ არის. მაგარავინ არ იცის. კაი რა, ეს ლედერი შენ გახდა. მეგეონები. თქვენ რო იჯექით, მე ვნერვიულობდი და მე რო ვიჯდები, წარმომიდგენია რა მომივა. შენ ჩემს არ ნერვიულობდი, შენ ნერვიულობდი. ზოგადად ნერვიულობდი. მე არ მithkom შენზე ვნერვიულობდი, თქო ლორენცო. მე ზოგადად ვნერვიულობდი. შენზე არ ნერვიულობდი შენ. არც გვაქვს ალბათი რომ ერთმანეთზე ვინერვიულებოთ, ასე რომ ვცდებით. ნამდვილად. რატო წელო სიტყვებს ნამდვილად? ვაფშე არ წელავ. ვაფშე არ წელავ, გერა ყველა სიტყვას წელავ. მერე რა პრობლემაა? შენ რო სტეიქჰოლდს ამბობ და ტვინი მებურღება გეუბნები რამე? სტეიქჰოლდ ფილოსოფია და სიტყვის გაწევა. აი ამას ობაში კი. მეც რაღაცები აი ამ აქ ის არის. რა პროვოკატორია ჩემი. აქ დაგდებთ მეთქი ბიჭო. არ გიყურებთ კამერაზე. არა, გასაგებია ტელეფონით დავდე. აი მე ღმერთო მიშველე თვითონ დამიწყო. აი მე კიდე კაი მოწმე ხარ გთხოვ, აი კიდე კაი მოწმე ყავს. მეც არა კაცაში. აი მე სურა. ნახე და. სარაპეტიციო. ბატონო. აი ასე გართიშავ მეგობრებო ბოდიში. აი მე ვერ.